Hey, მოგესალმებით, მეგობრებო, მოყვარულებო, ყველას დღეს მე წარმოგიდგენ Fortnite-ს. უბრალოდ ეს არანაირ gameplay არ იქნება. არაფერ gameplay არ იქნება. ეხლა ნახავ Fortnite-ს, ანუ ახალი სეზონი დაიწყო, თქმა უნდა. მე მგონი ყველა მეცითესა და მოკლედ, პირველს გეტყვით, რომ ჩემ აზრით, ჩემი კომპიუტერი გააფდეითა და თვითონ სკოლაში არ იყო და ესა და თვითონ ბათფასი იყი და მე გაუბრაზე მაგაზე მალ არ აუშვებს. მოკლედ, იმიტომ რომ ვიბაქსი მქონდა თვითონ არ ქონა და უბრალოდ იყიდა. მაინც მე მეყიდა, მაგრამ რა მნიშვნელობა. ხო და მოკლედ, ეხლა მოდი დავიწყოთ. ესე იგი, როგორც ხედავთ, creative mode დაამატეს აი აქ. ნახოთ მე როგორი იქნება. მოდი ჯერ Battle Royale შევიდეთ, აი მაგარი სურათია როგორც ხედავ. სერვერი ციგივია. მოდი Battle Royale შევიდეთ და ნახოთ როგორია. ო მაგარია ეს. ეს სკინები არის? ვა, რა ჭიშაკ რა არის. ესეთი ფერია თუ არის? რა არის? ლიჩია? კან თუ ეგეთია, აი არ გავი. ესე თავიდან ნახოთ და აიც. თავიდან შედიდა, ახლა გლიჩანა იყოს ეს. არ მოკლედ ეს გლიჩია, არ ზიარავა რატომ. როგორც ხედავთ, ცოტა უთამაშია კიდევაც ლეველი. აი ლეველზე. მოკლედ მოდი შევიდეთ აქ, ჯერ ნახოთ, ანუ creative mode დაამატეს აქ, ანუ როგორც playground-ი მე მგონი, იგივეა და ოკეი, ესენი უყიდია. ეს რა არის? მოდ დავიწყოთ ჯერ პირველ სკინს. ოკეი. ოკეი. ვა ვა ვა. თავი დებილობა იყო. თეთრი არ ვარ გა. ისე რა. ოპა, მაგარი ეს. აუ ეს ძალიან მაგარია. აი ეს ფერი ოღონდ ისე არ ვარ გა. მოდი, ანუ ეს რა არის? ეს რაც ისინი. და ეს, აუ ეს რა მაგარი. ისე რა. აი ეს რა რამდენი გლიჩი რა არის? შენფეს გეტყვით, მე მაინც პირველი მომეწონა ვიდრე ესენი. შავი кайა, მაგრამ მაინც პირველი მომეწონა. მოდი ხა ეს ნახოთ. ეს GG-ს უფრო გავს. თო, GG Snowman-ი კი. ო, ესეც მაგარია. ეს 10 XP, ეს 5 tier-ი. ეს აი ასაგები რაც არის, V-Bucks-ები, ეს ვინც არის ეს აიკონია და ეს ისა. საინტერესოა. ანუ აკეთებენ რა ვითომ თურფინავს. ეს რა არის? Rap, მე მგონი გადასაკრავია და რისი არის? თოფების არის, შეიძლება თოფების არის, არის. ან მანქანებს ან რააც ნახოთ აბა ბოლოს. ვა! მაგარია. მოკლედ ეს ყველა ვიცით იმედია რომ დეკემბერში უკვე ახალი წელი მოდის და ესეთი რაღაცები დაამატეს რა საახალწლოს. ეს M4-ია თუ კალაშნიკოვი. და ეს ჩანთა, ну, ესეთი არაფერია, მაგრამ როგორც საჩუქარი რა. ვა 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 ვა, ბეშარ. აუშარ, მოიცადე ჯერ გული. გული გასაგებია და ეს ხემფეხები აიდგა. ოკეი, უცნაური რაღაცები დაამატა Fortnite-მა. ეს 5 friend XP boost-ი, ეს V-Bucks-ები, ეს ალბათ რაღაც გადასაკრავია, თოფიან რამე. აუ, ეს სკინები დარწმუნებული არ დაემატება. ეს მუსიკა. აი, ცოტა მოსაწყენ მუსიკა. ვა, კიდე კაი დაამატეს. აი, ანუ ადრე ხომ მქონდა ეს ესეთი რო იყო. ახლა ესეთი დაამატეს. მაინც კაი. აუ ეს რა მაგარია, ლამაზია თან ძალიან, მაგრამ რაღაც ბევრი გლიჩები ვიპოვე ამ თამაში. რაც ეს სეზონი დაამატეს, იმიტომ რომ რა ძალიან ბევრი გლიჩებია რა. ან თოფიკ და კეთ მასა სახალს რაღაცა. ესე იგი, ეს GG emotion-ი, emoticon-ი, თუ რაც არის. ეს 200 V-Bucks-ი აქვს ერთ ჯამში და ეს 150 საწავე კაცო. 150 დაუმატებიათ, ესე იგი არ მიხარია ძალიან, ხა ძაღლს დაუმატოთ უკეთეს იქნებოდა 150 და დებილობა. ანუ მაგალითად კატა რა მეგეთი, კატა დედა და არ მეყავს, მაგრამ ეს რა არის? დასახატი რაღაცა და აუ ეს რა მაგარია. ყველაზე მაგარი არის ეს. არ ვიცი ხა შემდეგი რა იქნება, მაგრამ ყველაზე მაგარი ეგ არის. ეს loading screen-ი. ეს ჩანთა რაღაც წერია? თუ რა მოიცადე? აი, აუ წინ აღარ გადახვიდე რა. ესე იგი, კაი, რაღაც ჩანთა არის, დიდათ არ ვარგა. და ეს კაცი რაღაცი, აუ, ფთოლის papa და ლამა. არის რა, ცუდი არ არის. და ამის მისიებიც არის. მაგარი ყო ეს კინი, მაგრამ მეწონა. ეს არ მოიცა. აი ამის ვერ ის არის ყველაზე მაგარი.
აუ ეს უნდა ჩავიცვა რა. როგორც კი აღიარებ. ეს კიდე გადასაკრავი, რამდენი გადასაკრავია? ჰო ჰო ჰო. 100 V-Bucks-ი და ეს რა არის? What? აა ეს არის toy. ანუ ეს სათამაშოა, მოიცა ეს ჰოკეია, ჰოკეია. ჰოკეი სათამაშო იქნება. ალბათ ესე გააკეთე, რა ვიარ ვიცი. ეს აიკონი ჩანს, სიდებილია. და ოუ, ეს მაგარი გლაიდერი ჩანს. ა როგორც იცით ყოველს მომწონს რაც არის სეზონში, ანუ ვარებს ვერ დავიწონებ. არფია. მაგარია. ეს გოგოს უფრო ხდება ვიდრე კაც, მე შემიგეთხებით. თან მაგარ სკინიას. ეს კი დაემატება დარწმუნებული ვარ, ჯინჯერბრედის ისა, ეს 200 V-Bucks-ი და როგორც თქვი ძაღლი დაამატეს, ვაიმე რა მაგარია. აუ ეს ძალიან მაგარი ძაღლია ე. აი. კატა, ოკეი. აუ ეს კუბის არის. აუ ეს იმას უხდება, აი, მე რომ აქვს, რა ქვია იმას. არა, მოიცა იმას რა ქვია. Dark Bomber-ი, ხო? აუ ეს კაი მაგარი ის არის. სუდი არ არის ფიქექსი, აუ მაგარი ფიქექსია რა. ეს რაღაცა ეს კაია. როგორ გითხარით, ყველაფერი მომწონს. და დურბურგერი, ნუ ეს უკვე დებილობაა, იმიტომ რომ რაღაც შეჭამუჭნულია. დურბურგერი მოაშორეს თუ რა, რატო რა? ყველგან დურბურგერის ის რატო არის? აიტემებში დურბურგერის ის გამოვიდა. ოკეი, ალბათ ეს თამაში დაემატება დარწმუნებული ვარ. ინახეთ. კვარცხლბეკის მოპარულის თამაში დაემატება დარწმუნებული ვარ. ეს რა არება? 100 V-Bucks-ი. ოკეი, დიბლობა. ეს ეს რეპია. რა არის? დერბურგერზე რატო არის სეზონ დერბურგერზე ლაპარაკობს ძალიან. თან დერბურგერის მანქანებს თუ დადიოდნენ, რა მე ხوار დაემართა დერბურგერს. დერბურგერს კი არა, გრიზი გროს ერთი, მაგრამ მაინტერესებს. სირებილი. Oh yeah, bro. აი ეს სკინი, რა სკინი. აი ვიცი ზამთარია, მაგრამ აი ესეთი ამ ხელს ფეხსაც მე რომ გაიკეთებინა, ხო შეგეძლო ადამიანო. Okay, ah, ეს ის რა არის? აი ახალისი ჩანს. ეს ყველა მისით რაც არის, აღარ საჭირო გავიდი, მაგრამ განახოთ. აუ ეს არ მაგარია. 100 V-Bucks-ი, ეს საზუნა, მაგრამ საზუნა დებლობა. არ მომეწონდით. ეს რა არის? აგარია. ეს ის არის. ეს ის არის ადერომისი იყო. დისკო დომინეიშნო იყო. და კადო ტიმ ლიდერის რაღაც სიდიბილი დაამატეს, მაგრამ კადო ტიმ ლიდერი ახან არ მომწონს. აუ ჩინ პინგვინი, პატარა პინგვინი. კარგი ჩანს. არ გემი. აღარ გვინა ამის სამას აღარ ვიტყვიხარ არის, ეს ყველა მიცი ნომერი 1. აუ ეს რამა, ამას უხდება თან ძაანი. რამა გარ რაღაცა? ეს რა არის? ასე ჯრეპია, ან ცოტა უცნაური რეპია, ასე გები. მე ნახოთ რა არის ეგრეპი. ეს დებილებს ცოტა არ მომეწონა. ეს არის აი ყველა მიცით უკვე, ეს ბანდაჟების ისა. ოპ, სკულტრუპერის ის ძალი დაამატესე. აუ რა მაგარია. აი ამასაც აღებს სკულტრუპერს ჩავის მე ვიგრივი. აი 100 V-Bucks-ი, ბანანი და ეს რა დაამატე ეპიკო. რა დაამატე Epic Games-ის რა არის? What? აი ეს რა? What? ასეც რაღაც რეპი არის, გადასაკრავი რაღაცა 100 V-Bucks-ი, დოლარი უნდა მეთქვა ახლა შემთხვევით. ესე იგი, ეს არის დურბურგერი, ოჭო რაღაც მოხდა დურბურგერთან. Okay. აუ ამას მოუხდება ისა, Dark Bomber-ის ის სკინი, სკინს მოუხდება ეს. ეს რა არის? აუ ეს რა მაგარია? ძალიან მაგარია. ოკეი. თევზი რატო ლაპარაკობს? ალბათ თევზები დაემატება, ცუ რა არის. ზაზუნა კიდევ ერთი, ეს რა, აუ ეს რა მაგარია. უუ. აჰა. აუ, ეს კი ნაიტემ შოპში უნდა დამატებული იყო ადრე. და აღარ დაამატეს და აქ გამოუშვეს. აუ. წარმოგიდგენიათ რა მაგარ ეს რა მაგარ სკინია. აიტემ შოპის სკინია, ნამდვილად რა, ღირს აიტემ შოპის სკინი დრო იყოს ჩავთვლილი. აუ, პიქსელ გაისა. ნუბების ისა.
აი, სკუს კვადი. ზარ. აუ, ეს ის რო არის, ხო, სკინ ცეკვა რო არის, ტვისტი ხო ახლა გამახსენდა. აიტემ შოპში იყო ერთხელ. აუ, კიდე ძაღლი. ღონტესა გაყინულ ძაღლს აგავს, ყინულიანი ძაღლი. ოკეი, მაგარია მაინც. ეფი, ექსპრესი, ეფი რას ნიშნავს? მოიცა ეფი რისთვის არის ხოლმე? აზია რო. მაგარია. უუ. მაგარი სკინია რა. და მაგარი ცეკვა კიდე. ეს ყველა მიცით 100 V-Bucks-ი ეს რა არის? აუ დასტი დიპოტი ბიჭო. აუ რა მაგარი იყო რა. და მაგარი იყო. ეს ჩვენი პირველი tier skin-ის ისა და ეს აა ეს იმეჯებიდან რო იყო. აუ ეს ნახეთ რა, გიჟუბა. თვალები რა ნერე დაკ. კაი, მე ვიტყვიდი რომ ყველაზე მაგარი არის ეს არა. აი ეს არის ყველაზე მაგარი. და ეს. ყველაზე მაგარია. ახლა მოდი ჩანჯებში. აუ რამდენი რა არის. ქემოთ აი ხო ეს ისა დაიერი მეთქი დაიერი სად გაქრა თქო. ანუ ვერ შევასრულე და. შეგი და ვიკერტი ამასაც გავაკეთებ და ანუ ეს იმე ის მისიებია მკატის და რაღაცების 7. და რაღაც skins კოჩუკებს. იუენტები ერთ ეგივე მე მგონი. ყველა ეგივე. ლოკერი. აუ ეს რამდენი დავამატებია თე. ანუ gear outfit-ი. ვა. ძალიან მაგარია. კარია. აი ეს ყველა ფერით ეგივე. აა ეს რა არის? აი ეს ალბათ გავხსენით უკვე. ოკეი. აა მანქანის გადასაკრავია, ანუ როგორც მიხვდი, გადასაკრავებია და აა ხედა, რა მაგარია. ყველა შემლა გადავაკრა. აუ რა მაგარია, CS:GO-ს ნაირია. აუ ნახეთ, ბიჭო. ძალიან მაგარია. და პისტოლეტი. უუ, მაგარია. ძალიან მაგარია. ამი არის ისეთი განსაკუთრებული? არა, ხო? მგონი არა. აუ, ისე. ამი ახალი არის. კაი, სამჯერ მომაჩვენოს. კაი, მოკლედ ახლა ლობიში, აუ ეს ჯერ კიდე არ გასწორებულა, აუ ეს აგარ როგორ მინდა რა და. აი კაი რაღაცები დაამატეს რა. მოიცა item shop-ში რებია, item shop-ში შეცეს თორში, ეს რა არის? ანუ limited time offer-ი 1001 V-Bucks-ი, what? 1000 V-Bucks-ი აკე, ანუ შე დაუწეთ რომ ანუ ეს ყველა ფერდა იგივე უბრალოდ რა თქმა უნდა, ხა სტორს გადაიხდი უკვე ურჩევნიათ. გუშინ ვიყიდე მე გულბე V-Bucks-ი და ესა ვაპირებდი რომ სკოლდან მოვიდოდი, ეგრევე დამეწყო აა ვიდეოს გადაღება, მაგარი ეს არის იმიჯი. როისა ანუ მინდოდა რომ მეჩვენე მინდა როგორი იყო და ესე გაიხა გავაუპდეითე ახლა შემოვედი და ესე ძალიან მაგარი რაღაც ყველა ფერტი ანუ იქ შეგიძლია ჩაიცვა სკინები ეს რა არის. ოკეი, ესე იგი მოკლედ ის არ გასწ მე მგონი ის არ გასწერებულა ჯერ კიდე ბატლ როიალში შეხვალ. აი გასწორდა. აუ რა მაგარია. აუ ესეთი არც მეგონა, მე მგონა რაღაც. ანუ ასე იგი, ტიფნავები დაემატა, აი ეს ტიფნავები და აისბერგი თუ რაღაც ის რა არის. მოკლედ. აგარია ძალიან, მე უმეწונה. ვისაც გაინტერესებ, დამიწერეთ თუ გინდათ რომ creative mode-ში შევიდე და რამე გადავიღო. ეხა წავალ ნახავ როგორი creative-ი რა არის საერთოდ, რა შეგიძლიათ გააკეთოთ და რა ნიუსებში რა არის. Play now storm ანუ ეს დაამატა საფინალი და GG მაგარია ძალიან მაგარია. ოპა საჩევია და ძალიან ახლოს არის ყველაფერი. მოკლედ მე გქონდა ვიშეს მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქეთ და გამოიჭერთ არხი. ასე არ დაგავიწოთ რომ მითხრათ რომ creative-ში თუ გინდა რამე ავაშენო ან რამე challenge გავაკეთო ჩვენ მასთან ერთად არ ვიცი. უბრალოდ დაწერეთ და გადავიღებ რა ასე რომ კარგად იყავით, დღეს სულ ეს იყო და ჩაო ჩაო.